არც ვიცი ენა მე მგონი რომ ესეთი რთული მომენტები რომ ეხლა რო ვარ მგონია რომ არ დამთავრდება ეს არასდროს, მაგრამ 17 წელი მართლა ისე გავიდა რომ აი გეგმება გუშინ მოვედიო და გუშინ ვითამაშე პირველი თამაში. მადლობა მინდა ყველას გადაგიხადოთ კიდევ ერთხელ აქ ვიწრო არენაში ან მე და პირადად მინდა ყველას გითხრათ მადლობა, უღრმესი მადლობა ვინმეს თუ რამე კიდე ამ დროის განმავლობაში აბსოლუტურად გაწყენინეთ, მინდა ბოდიში მოგიხადოთ და ერთ რჩევას მოგცემთ, რომ უბრალოდ აი ეს რაც ეხლა მე ვიგრძენი და რაც მე ვთქვა წილად მართლა, ალბათ ყველაზე დიდი დაფასება, ყველაზე დიდი ბედნიერება არის, რომ შენს ქვეყანაში ყველაზე მეტად, ანუ ამაზე უკეთესი არც სხვა ქვეყნის ტიტულები არაფერი არ შეედრება აი ამ სიყვარულს, რაც მე დღეს ვიგრძენი. და მინდა გითხრათ, რომ როცა მოგიწევთ რამდენი წელის, რამდენი თამაშის მოგიწევთ, უბრალოდ ბოლომდე დაეხარჯეთ ქვეყნის გულისთვის და აი ეს გრძნობა თქვენთანაც იქნება და თქვენც ყველას ეყვარებით ისე როგორც აი დღეს მოხდა ჩემთვის. ეხლაც უყვარხართ ყველას, მაგრამ აი ეს ბოლო დღე, ეს ბოლო ცეკვა მართლა რა სხვანაირი არის რა. ამის ეხლა აღწერა ცოტა მიჭირს. მოკლედ, ხო. უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და წარმატებები.